კრჩი მამას უნდა დავუნდა თქვენიც იყვე სად არის? გამარჯობათ. Hi, hello, გამარჯობათ ბავშვებო. მოკლედ ესე იგი შევედი ბიჭებთან სტრიმზე და ვწერ დამამატეთ მეთქი და ვერ მხედავენ. ხო და გადავწყვიტე რომ ჩემთვის შევიდე სტრიმზე. ლელო არა მეგობრებო, ჯერ არა, დღეს გაირკვევა, ჯერ არა კი არა, ანუ დღეს გაირკვევა ვინ დატოვებს ჰაუსს. ჯერ არ არის ცნობილი ვინ. ხო და მოკლედ მუზიკო მიყვარხართ, მეც მიყვარხართ. ხო და ანუ დღეს გაირკვევა რა ვინ დარჩება ჰაუსში, გახსენებთ რომ ამ აუთსაიდერია ლელუ, ასევე ლორენცო და ასევე მარიამი. დაუჭირეთ ლელუს მხარი. დაუჭირეთ ლელუს მხარი ბავშვებო. ადამიანი ლელუ უნდა დარჩეს ნამდვილად. პროექტში ყოფნას ქალი მაგალითი. ქუთაისი ლაივში, ვიცი რომ ქუთაისი ლაივშია, ესე იგი შევედი ქუთაისთან, დამამატეთ მეთქი და ვერ ხედავენ ჩემ კომენტარებს. ოი, რამდენი დიანამ დედა რამდენი კომენტარებია ერთი წუთი აბა. აი მე ვერ ვასწრებ რა ხდება. ანუ პროსტა აი ესე ხდება, SMS-ები ვერც ვასწრებ წაკითხვას. მიყვარხართ გული, მანახე აი გული. თინათი მიყვარხართ თინათინ და დიანა ისე მიყვარხართ ძილშიც კი თქვენზე ფიქრობ, ვაიმე საყვარელო. მადლობა უღრმესი ჩემო ძვირფასებო. ეს რა სჭირს ამ ტელეფონს? მაიც აბა იქნებ ესე მაინც და ჩემი პატარა! გადამიტანოთ მე. მოусმინე ძმაო, კაცო, გო. თინათი, მოწადეთ. რას მაიგნორებდი ერთ რო გწერდი და მომატდა. სადა გაიგნორე, გოგო, სა? ბიჭო, ერთი 200 SMS-ი მოგწერე. ვაიმე ღმერთო, რანაირად იტყუება, პასუხები არ დაგებრუნე? ამას უყურე, რა დამიბრუნე, ბიჭო და გავედი. მიყურე, ჩემზე უკეთეს ვის შეხედა. ჩემზე უკეთეს. დღეს ხო ჭამებ წვადი, კაბაბი, ხინგალი, მიდი მომდივარ იპირიპინით. მარიამის გულშემატკივრებმა ლელუს ფოტოს მისი ნომერი დააწერეს. როგორ არ მიკვირს? ნუ კითხულობ გოგო მასეთ კომენტარებს, გეხვეწები, ნუ კითხულობ მასეთ კომენტარებს. ეს რომ მიდიოდი. გესმის? მეგობრებო, გამოიწერეთ მუზების არქივი. აი, იყო, არ ელოდი? არ ანუ გამოიწერეთ მუზეების არქივი და ჩვენ გვაკლია 11,000 გამომწერი, 100,000 გამომწერზე და ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ, იცი? ანუ 100,000 ბიჭო, რანაირად რანაირად ააქუჩეს ამდენი ხალხი? თინათინა, 100,000 გამომწერზე ჩვენ უნდა ჩავწეროთ სიმღერა. არა, ჩვენ ჩავწერთ, მაგრამ ჩვენ რამდენი გამოგწერი უნდა გვყავდეს ამ შემთხვევაში? კი. თუ გამოვადი. არა, არა, კარგია. აუ, ეგრე ვაფშე კაია, ძმა. ჯო, ეგა, აი ეგა. დღეს დაბადების დღე მაქვს და ანანოს ულოცავთ დაბადების დღეს. ანანოს ულოცავთ დაბადების დღეს. მიდი მოწე და დავიწყოთ თან. ძვირფასო მეგობრებო, 100 კაზე ვწერთ სიმღერას. რა, დაისვენეთო ეხლა ხო დაშორდეთო მეგობრებო, შეუძლებელია იმათი დაშორება, ვინც ერთად არც არის. ეს იყო ფეიკ წვილი და ჯერ კიდევ ბევრ შოუებს დაგიდგავთ. ნათი ნუ ლაპარაკობ, სხვებზე, ჩვენზე ვილაპარაკოთ, ჩვენზე კაცო. ხო, აი, დღეს ვილაპარაკებთ ლაივზე ყველაფერს, მეგობრებო, უყურეთ ლაივს. დღეს 11 საათზე ჰაუსის ლაივი იქნება და თინათინი რო გადეიგდებს ენას და მოყვება ყველაფერს. ხო თინათი? გიტარაზე დაკვრა უნდა ვისწავლო, შენ გადამეწყვეტინე რომ დაკვრა უნდა ვისწავლო გიტარაზე. მე დამელაპარაკო, კომენტარებს რო კითხულობ. აიმე, აი გიგებ. ვინ გახდება ხმის ლიდერი? არ ვიცი. არ ვიცი. ხმის ლიდერი. მართალია. ჩავაჭიროთ მეგობრებო მუზებს და გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, რამდენი 10,000 გამომწერი გვაკლია. 10,000 გამომწერი გვაკლია, ძმაო. თქვენ რა გაცნებთ, ყველაზე მეტი გამომწერი ჩვენ გვაქვს. ეხა გამასწორებ. აუ, მეც მინდა 100,000 გამომწერი ხარ. 100,000 გამომწერი თუ გინდა ბიძია, კარგად უნდა მოიქცე, ხალხს უნდა შეაყვარო თავი ორმაგად და სამაგად. ანუ მე არ უყვარვარ ხარ? 124 ანუ ხო ხედავთ ხალხო რას იძახიან ეს ქუთაისელები. რომ ქუთაისელები უფრო ძალიან უყვართ. 124,000-ია. მუზა და მოდით დავუმტკიცოთ რომ ეს 100 ხათა არ შორის არის. თინათი თქვენზე გვაქვს ხუმრობა, ეხა ამ აქ რასაც რა გადაცემასაც ვწერთ, ერთ-ერთი ხუმრობა არის თქვენზე. მოდი გამოვიცნო ჭამაზე იქნება. არა. არ აბა. შენ თავს გეფიცები ერთი ხუმრობა თქვენზე არის. მიდით აბა გამაკვირვეთ მაშინ. არა, რო დაიდება YouTube-ზე ეს გადაცემა, უნდა გქონდეს 30,000 ნახვა. რო დაიდება. რაო რას იძახის იგი და? თუ ხუმრობა მომეწონება გაგიპიარებთ გადაცემას. რა? შენებია. დღეს რას დამიდე ის საშინელი ვიდეოები, რას ვგავდი, ხო გთხოვი არ დადო. ანუ ახლა ლაივში როგორც ახარ, ისე ჩანხარ იმ ვიდეოში ზუსტად. ვაიმე! მერე ახლა ლაივშიც არ ჩანვარ თლად კარგად. არა, ვაიმე, დიანა, მოდი შენ. ხო, მოვი. დამალაპარაკო, აი. ოგი არა. დამალაპარაკე. კარგი ბაზარი არ არის. მეგობრებო, ჩემო მაყურებლებო, ეხა 1900 კაცი გვიყურებთ, შეგიძლიათ მუზების არხი გამოიწეროთ და მუზების მაყურებლებო, გამოიწერეთ ჩვენი არხი. ნუ რაც შეიძლება ჩქარა ჩავწეროთ სიმღერა. აუ ხო, ჩავწერთ თან ძალიან მაგარი არანჟირებით, ამიტომ ნახე, მეგობრებო, გოგონები დამპირდა იმას, რომ მე ჩვენო გავაკეთებთ არანჟირებას, ხო ესეა თინათინ? ძალიან მაგარ არანჟირებას გავაკეთებთ. უეჭველი, კი ბატონო და მერე წავიდა. ძალიან მაგარი სიმღერა. მოიცა, ანუ თქვენ აიღეთ ნებართვა ავტორისგან, ეს მნიშვნელოვანია. კი აბა. ოკეი. კი ბატონო, აბა, მაგ სიმღერა გავაცოცხლეთ ჩვენ. კიდე კაი რო ვიმღერე, გოგო. კიდე კაი რო ჩვენ მოგვეწონა და 1000 ჯერ გამღერეთ, თორე შენ იმ დიახ, ერთხელ ნამღერი და მაგას არც მღეროდი, მეო სიყვარულზეო სიმღერებს არ მღერივარო და თხოვდით ხოლმე ყოველთვის. ხო, და გაგაპიარეთ რა გინდა. ეხლა, ანუ თინათინ არ გცხვენია ჩემო ლამაზო? რაო, ზურა. არა, არ მცხვენია, როგორც შენ გცხვენია, ისე მე მცხვენია. მე ვწითლდები, ეხა მასეთ რაღაცას რომ მეუბნები, მართლაო? ანუ რევანში რატო? აუ, ბავშვებო, მიდით ერთი და მილაიქეთ, რომ აი ამ ხოტორას მოუხო. აუ, მიყვარხარ ძალიან. ვიცი რომ გიყვარვა შენ დამპალო. აუ, რანაირი სიყვარულის გამყარება. ვიცი რომ გიყვარვა შენ დამპალო. ნებისმიერი ტიპის შეურაცხყოფის მოყენება შემიძლია მაინც წითელ დროშას ვეღარ მომცე. გასაგებია. რო დამთავრდება პროექტი, სამაგეროდ მერე მოგცემ კაი რაცხებს. მაიცა აბა 1900 გიგებთ, აჰა, ეგ არის. რამდენი კაცი გიყურებს, თინათინ? 2000 შენ? 2100 კაცი გიყურებს. წავიდა 4000 გამომწერი, 100 კაზე ვწერთ სიმღერას, 10000 კაცი გვაქვს. აუ, ჩვენც გამოგვიწერეთ რა. სად არის ჩემი გამომწერები, აბა? აბა, გოგონების გულშემატკივრები, ესე იგი, ჩვენო გულშემატკივრებო, დღეს ლელუს დაუჭირეთ ყველა მხარე, აუცილებლად ჩვენო გულშემატკივრებო. აუცილებლად. ლელუს და მუზებს დაუჭირეთ მხარი ქუთაისის გულშემატკივრებო. აი საჯაროდ ვიძახი, იმიტომ რომ ეს გოგოები აუცილებლად იმსახურებენ ყველაფერ კარგს. ნამდვილად, მადლობა. დამალაპარაკე დიანა, დამალაპარაკე. გადრე არ დამალაპარაკე. გოგო, მომისმინე ერთ წუთი შენ. ანუ თინათინ უველი ვიცი ხარ. ბაზარი არ არის. აღარ მინდა ახლა. 3 წუთი და ეხა 3 წუთში დავასრულებ და გავდივართ და მერე ჩავთავთ. ვაგებ, მუზებთან ვაგებთ, ბიჭო, მუზებთან ვაგებთ. შენ გოგონ ვიცი ხარ. ბავშვებო, დავაწყაპოთ, რომ აი ამ ხოტორებს ვაჩვენოთ როგორ უნდა. ვინ უფრო მკვადების მაგრები ჭამა არიან? და ხინკლის. რა ქვია, თმა ხუჭუჭა და სწორთმიანად დავასრულებ სამ წუთში. სამ წუთში ვასრულებთ, რა, აი. ლაივს. კაი, ნახეთ, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მუზეებო, თქვენც რო იცოდეთ, ხო, გავიკერცვთ. გამოიწერეთ YouTube-ზე, ნახეს გვერდი, რომ ისა ნახოთ ჩვენი ვიდეო. გადაცემა და უნდა ავიდეს 30,000 ნახვაზე უეჭველი რა. და ასევე გამოიწერეთ სამკურნალო იუმორი. კი, ავალთ 30,000-ზეც და მეტზეც. თქვენ ამდენი სხვათა შორის მინდა გავაჟღერო ის ფაქტი, რომ მეხუთე ადგილზე ვართ თბილისის მასშტაბით. ანუ რა შემოვდიოდით, სიმღერა დალევ არის მეხუთე ადგილზე თბილისში. ანუ მეხუთე ღმერთმა პირველზე გადაგიყვანოთ გოგოებო. ხო და ანუ მილიონს უახლოვდებით, რა ვიცი, იქნებ ავღნიშნოთ კიდეც, ნახოთ. მილიონი კი, ნახე, სხვათა შორის მილიონს შაურმები უახლოვდებით. ვჭამოთ რო ახვალთ მილიონზე. კი, ანუ რანაირად გვიგებენ, ეგერი ვერ დავამუღავენ რა. ეგ ბოტები ყავთ, უეჭველი ბოტები ყავთ, აი ულაიქებენ. ბოტები, ტალოშები ყავს კიდე. კაროჩე. ავიდა ორი წუთი და ეგ. აუ, ჩვენც გვინდა ფოლოვერები. 100,000. 2300 მე მიყურებს, შენ გიყურებს 2000 ჯამში 2000. 60,000-ით შემოხვედით, ხო? ნახეთ ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეხლა ჩვენ გვინდა 600 გამომწერი და ავიდეთ 90,000 გამომწერი. მერე 10,000 გამომწერი. ერთი ის რამდენი გქონდა? ჩელენჯი და გავედით ერთი წუთია დარჩენილი თან რა. რამდენი მოვიდა თქვენთან გამომწერი? ჩვენ გვყავდა 54000 გამომწერი, როცა შემოვედით მან და ეხლა გვყავს 90000. აუ, თქვენ სულ ლაივებში იყავით და მაგიტომ ჩვენ კიდე არ გავდიოდით და ანუ ანანოს ვულოცავთ კიდევ ერთხელ დაბადების დღეს, ადამიანმა გვთხოვა და კიდევ ერთხელ ულოცავთ. იმედია რომ მოასწრო ჩაწერა. ულოცავთ ანანოს დაბადების დღეს და ბრავალს ასევე სალომეს ულოცავთ დაბადების დღეს. ვაფშე, წამყვანად რო დაიწყო მუშაობა. თინა ვინ წავიყვანო, სად წავიყვანო? მიყვარხარ TikTok-ს. რომ წაგიყვანო, სად წაგიყვანო, სახლი არა აი მაქვს. ზურა, ნახე ერთ წუთი მოატრიალე აქ ცოტა. ერთი წუთი დარჩა ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მოვხოდოთ უცებ ჩელენჯი, ნახეთ. ანუ თქვენ ახლა უნდა გამოიწეროთ ჩვენი გვერდი, შემდეგ ჩვენ წავიკითხავთ თქვენ სახელებს და ვნახოთ თუ დავიღლებთ. აბა თუ დავიღლებით, აბა თუ დავიღლებით. ვაიმე, აბა წავიდა. უყურე იმენა. მეც რაიმე მასწავლით მთელ სტრატეგიას. რა თუ და მაგას სწავლა გოგო. ნიკა მადლობა, ლუკა ნ მადლობა, ლიკს კობახიძე, წერტილები, სალომე, ალექსანდრე. მოვიგებთ მე. თამარის გულოცავთ დაბადების დღეს. ანუ ესე იგი თქვენ დაბადების დღეს მილოცვები შემოგვიყვით მაგანა მაგანა. იქნება უკაცრავად. ამ რას რომ რაღაცას მოიგებთ? მოვიგებთ იქნება. აი ამ რაღაცას ამ თამაშს თუ რა არის, რას აკეთებთ ახლა? მერე რა იქნება? ამ თამაშს რომ მოიგებ, რა იქნება და გექნება გამარჯვებული სტატუსი. და მერე? შაურმები მოვა მერე. ესე იგი ჩვენ ვიმარჯვებთ და თქვენგან შაურმები, ხო? ანუ 10 წამი ხარ. გაგუებო, წავედით ეხა ჩვენ. აი, წავედით. თქვენ იცით, მოიცა და აი 5 4 3 2. ხო. 2 1 ბუფ, აფეთქდა. წავედით აბა. ანათ იყავით გოგო. მოგიგეთ. ჩააჭირეთ, გამოიწერეთ. მადლობა მეგობრებო ყველას, უღრმესი მადლობა, რომ ამ ხოტორებს მოუგეთ. ავედ. აბა ჰე თქვენ როებით, წარმატებული მერე კიდე ლაივს. დავაი. კარგად. ჩვენ აჰა, ესეც წავედით ესე. ახლა ბავშვებო. ლიკამ ქვია მომილოცე მეც, გილოცავ, დიანა, გთხოვთ კობხ. გთხოვთ ინსტას პირადში მიპასუხეთ. შევეცდები ვნახოთ. შევეცდებით, უბრალოდ ძალიან ბევრი SMS-ია და ფიზიკურად ბავშვებო, დიდი მადლობა, ანუ თავის დროზე რომ მივაღწევთ ყველაფერს აუცილებლად წავიკითხავთ და დაგიბრუნებთ პასუხს აუცილებლად. უბრალოდ სამწუხაროდ ეხლა ვერ ვახერხებთ ხოლმე ფიზიკურად ჩავეტიოთ იმდენ. ანუ ადამიანი რომელსაც აქვს ნიკი ე იძახის რომ დღეს მაქვსო დაბადების დღეს ელე გილოცავთ დაბადების დღეს აუცილებლად მოგილოცავთ. ძალიან გვიყვარხართ და დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც მხარს გვიჭერს. მელი გილოცავთ დაბადების დღეს. 3000 ადამიანი WhatsApp-ი ნახეთ დიო. მომილოცეთ ლუკა იძახის მომილოცეთ გილოცავთ ლუკა. ბარბარე გილოცავთ მადლობა. მოზებო მიყვარხართ, ჩვენც ძალიან გვიყვარხართ ჩვენო ძვირფასო საუკეთესო გულშემატკივრებო, ჩვენო მუზიკოებო, საუკეთესოები ხართ აი ნამდვილად. ნიკოლი გვიყვარხარ. დიანა გვანახე აი დიანა. შემამჩნიეთ გთხოვთ, ძალიან გვიყვარხართ. გვეუბნება მარი ორი მუზას ფან პეიჯი და უღრმესი მადლობა მარი, კუნა, ჩაგეხუტეთ და მადლობა დიდი რომ ჩვენთან ერთად და ჩვენი ხართ. ფან პეიჯი გაქვს. დიახ, ლაივია. კარგით, სუპერ გოგო ხარო. მადლობა დიდი. აბა გემშვიდობებით. ძალიან ჩემო გვიყვარხართ, ძვირფასებო. შევეცდებით, რომ საღამოს კიდევ ერთხელ გავიდეთ ლაივში. დღევანდელი ლაივი არ გამოტოვოთ რუსთავი 2-ზე, ჩართეთ პირდაპირი ეთერები 23 საათზე, ჩემო საყვარელო მეგობრებო. აუცილებლად ვუყუროთ და დავრჩეთ ამბების კურსში, როგორ განვითარდება ჰაუსში სიტუაციები. ძალიან გვიყვარხართ. აბა ჰე.